დააზიანა საქართველოს იმიჯი, საერთაშორისო იმიჯი, საქართველოს ოფიციალურმა ხელისუფლებამ აღიარა ფაქტობრივად, რომ საქართველოსმა დაიწყო ომი. ეს არის პრობლემატური, ეს აიტაცა რუსულმა პრესამ და ამან თავისი საქმე უკვე გააკეთა. ეხა მეორე დღეს და მესამე დღეს განმარტებებს საერთაშორისო ურთიერთობები უბრალოდ არ იცნობს. ეს არის შიდა მოხმარების პროდუქტი, რომ თქვათ მაინც, ასე თქვათ, გრძნობს პრემიერი, რომ ეს იყო ძალიან მტკივნეული და დამაზიანებელი დაანცხადება საქართველოსათვის და უნდა რომ, ასე თქვათ, შეარბილოს პოზიცია.